სუპერლიგის ჩვენების სპონსორია ევროპაბეთი. საქართველოს კალათბურთის ფედერაციის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. MyVideoG, შენი ვიდეო პორტალი. მოგესალმებით, ტელეკომპანია აფხაზეთსხმა იწყებს პირდაპირ რეპორტაჟს სპორტ-კომპლექს არენიდან, სადაც ძალიან საინტერესო შეხვედრა დაიწყება სულ მალე ერთმანეთს პლეი-ოფის მეოთხედფინალის მესამე გადამწყვეტ შეხვედრაში დაუპირისპირდებიან საკალათბურთო კლუბი არმია და საკალათბურთო კლუბი თბილისის დინამო. ძალიან საინტერესო ორი მატჩი პირველ შეხვედრაში ფანტასტიკის სფეროდან მოუგო შეხვედრა, მე მგონი დინამომ არმიას, მე მგონი კი რასაც იყო, იმიტომ რომ 5 წამი იყო დარჩენილი და 4 ქულიანი უპირატესობა მოახერხა და გაფლანგა არმიამ და მოახერხა და მოიგო დინამომ მის შეხვედრა, ხოლო მეორე შეხვედრა არანაკლებ დაძაბული და არანაკლებ საინტერესო იყო. ოვერტაიმში გაიმარჯვა არმიამ იმ მატჩში და ბოლოს თან ლამარკარიმმა ესროლა და ამოუვარდა ბურთი ძალიან არ გაუმართა იმ შეხვედრაში დინამოს, მაგრამ ასეა თუ ისე ნეიტრალური გულშემატკივრისთვის მე მგონი ძალიან კარგი ფაქტია ის, რომ მესამე და ძალიან საინტერესო მატჩი დაინიშნა, რომელიც დაიწყება სულ ცოტა ხანში და დიდი იმედი დავიტოვოთ, რომ ისეთივე საინტერესო შეხვედრა გამოდგება, როგორც წინა ორი მატჩი. გეტყვით იმას, რომ ორი გუნდი უკვე პლეი-ოფშია, პირველ-მეორე ადგილოსანი რეგულარული ჩემპიონატის ოლიმპი და შსს აკადემია. ოლიმპმა თავისუფლ თესეუ დაამარცხა 2-0 სერიაში, ხოლო შსს აკადემიამ სოხუმს მოუგო და უშანსოც სხვათა შორის 2-0. რაც შეეხება ვის შეხვდებიან ეს მეტოქეები, ოლიმპი დაუპირისპირდება ქუთაისსა და რუსთავის შორის გამარჯვებულს, ხოლო რაც შეეხება უკაცრავად ოლიმპი დაუპირისპირდება დინამოსა და არმიას შორის გამარჯვებულს, ხოლო შსს აკადემია დაუპირისპირდება ქუთაისსა და რუსთავის შორის გამარჯვებულს. დღეს გადაწყდება ოლიმპის მეტოქის ვინაობა, ხოლო ხვალ გადაწყდება უკვე შსს აკადემიის მეტოქის ვინაობა. როგორც იცით, გუშინ ქუთაისში ნეიდბოუი ვერ გააჩერეს ქუთაისელმა კალათბურთელებმა და წააგო ქუთაისმა სახში რუსთავთან 4 ქულა ბრწყინვალე მატჩი ჩაატარა. ნეიდბოუიმ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ელემენტარულად ვერ გააჩერეს ეს კალათბურთელი, ბოლოს ამ შეტევაში 8 ქულა მოიპოვა მან. ხოლო რაც შეეხება ამ მატჩის გამარჯვებული, როგორც უკვე არაერთხელ გითხარით რეპორტაჟის დასაწყისში, დაუპირისპირდება ოლიმპს, რომელიც ძალიან კარგად ასპარეზობს ამ სეზონში, რეგულარული პირველი ადგილი მოიპოვა, თასის ფინალში გავიდა, ასევე მოიგო მემორიალური გათამაშება და ერთპიროვნული ლიდერი თქო ვერ ვიტყვი, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი ფავორიტია ჩვენ ჩემპიონატში გამარჯვების. რეპორტაჟს ევროპაბეთი წარმოგიდგენთ, გენერალური სპონსორი გახავთ ახალი Kia Cerato, ხოლო თქვენთვის მატჩს გაუძღვება ირაკლი აბაშიძე. სულ მალე დაიწყება შეხვედრა, უკვე აგერ ხედავთ დინამოს ხუთეულს ჩვენს ეკრანებზე, ლამარ კარიმი, გიორგი ორმოცაძე, ბეკა ჩიკვილაძე, მილან ოლუიჩი და ირაკლი კეიდი არიან დინამოს ხუთეულში. მატჩის საჯები გახავთ დავით ბერიშვილი, მაკა კუპატაძე და ზაზა მაჩალაძე. დინამოს მთავარი მწვრთნელი გახავთ ირაკლი ხოშტარია. რაც შეეხება არმიის ხუთეული ასე გამოიყურება გამყველიძე, შარაბიძე, საყვარელიძე, ჯგერენაია და ვაშა ფარღალავა, გუნდის მთავარი მწვრთნელი კოტე ტუყუში. მე მგონი ყველაფერი მზად არის იმისთვის, რომ დაიწყოს ეს ძალიან საინტერესო დაპირისპირება. არმია ორგზის ჩემპიონი საქართველოსი, წინა ორი ჩემპიონატი არმიამ მოიგო და ძალიან ახლოს იყო იგი, რომ დაესრულებინა ასპარეზობა უკვე მეოთხედფინალურ სტადიაზე წელს, მაგრამ მოახერხა და ძალიან რთულ დაპირისპირებაში დაამარცხა დინამო და მესამე მატჩი აგერ უკვე დაიწყო ლამარ კარიმი ბურთით, გიორგი გამყრელიძე ეთამაშება მას. საინტერესოა ირაკლი კეიდიას გამოჩენა ხუთეულში, ფილკლაიმენი არ არის და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ფაქტი, კიენ კარტერი არ არის ხუთეულში დინამოს შემადგენლობაში. პირველი შეტევა გააფუჭა დინამომ და თავისუფლ პირველი შეტევა გამოიყენა არმიამ. ვაშა ფარღალავა გიორგი გამყრელიძის პასის შემდეგ აგდეს პირველ ქულას დღევანდელ შეხვედრაში.
ძალიან კარგი ატმოსფეროა შექმნილი სპორტკლუბის არენაში. არმიას გულშემატკივრობს მისი ჯარისკაცები, ხოლო რაც შეეხება დინამოს გულშემატკივრობს გლადიატორები გულშემატკივრობენ, გლადიატორები რომლებიც ძალიან კარგი ხასიათზე არიან, როგორც ვიცით, გორში დინამომ ფეხბურთი დაამარცხა გორის დილა. გადაუხვიეთ პატარა კალათბურთს და თითქმის გაინაღდა მე მგონი ჩემპიონობა იქაც. ხოლო ახლა კალათბურთზე გადმოვერთდნენ სრულიად დინამო თბილისის გულშემატკივრები და უჭერენ თავის გუნდს ხარ ძალიან გულხურვალეთ. უტევს დინამო, ირაკლი კეიდია, ბეკა ჩიკვილაძე, სამკულიანი გაუშვა, ბეკა ჩიკვილაძემ ჩაუგდო. ძალიან შორის სამკულიანი. ჩვენ ვიცით რომ ამ კალათბურთს შეუძლია ბურთის სროლა და ჩაგდება, ძალიან კარგი მაჯა აქვს ბეკა ჩიკვილაძეს და ძალიან ნიჭიერი კალათბურთელია. მე პირადად ძალიან მომწონს მისი თამაშის სტილი. ლაშა ფარხალავა და ბეკა ჩიკვილაძის პირველი ფოლი, რა თქმა უნდა, ეს ბურთი არ ითვლება, უნებრივია. გაცილებით ადრე იყო ჯარიმა, ვიდრე ლაშა ფარხალავა დაიწყებდა ორ ნაბიჯში შესვლას. საყვარელიძე შემოიძა გვერდის ხაზიდან ბურთს. შარაბიძე, რომელსაც ორი წინვალე შეხვედრა ჰქონდა. ძალიან კარგად ითამაშა შარაბიძემ ორი მატჩი. გამყრელიძე და ჯარიმა ორმოცაძეზე საინტერესოა დაცვაში. სუდად ითამაშა გიორგი ორმოცაძემ, რომელიც პირველი მატჩის გმირი გახდა ბოლო წამს. გვახსოვს ყველა მენდუანით ჩააგდო ბურთის. რაღაც საოცარი მატჩი მოიგო დინამომ. მე პირადად ასეთი რამ საქართველოს ჩემპიონატს საერთოდ არ მინახავს. გიორგი გამყრელიძე შემოვიდა გვერდის ხაზიდან ბურთს. გიორგი შარაბიძე გამყრელიძე კვლავ შევიდა, კარგი პასი საყვარელიძემაც აიტანა პერიმეტრზე ფარხალავაძე, ფარხალავა შორიდან ჩააგდო ლაშა ფარხალავა. ძალიან კარგი კომბინაცია გააზრებული და სამი ქულა უპასუხა არმიამ სამქულიანით, ლაშა ფარხალავა და 5-3. ხუთივე ქულა ფარხალავას ანგარიშზეა. ჩიკვილაძეს კიდევ ერთი სამქულიანი და ძალიან დასანანე დინამოს გულშემატკივრებისთვის ჩასული ბურთი ამოვარდა კალათიდან. გამყრელიძე ჯგერენაია, კვლავ გამყრელიძე, სამქულიანი არ მისდის გიორგი გამყრელიძეს ჯერჯერობით დღეს თამაში. ლამარ კარიმი, სამქულიანი გაუშვა, კარიმა ჩააგდო. მეორე სამქულიანი ზედიზე დინამოს შესრულებით და 6-5 ანგარიში ჩიკვილაძის და კარიმის სამქულიანებით ჯერჯერობით დინამო იგებს ერთ ქულას, რაც შეეხება არმიას, არმიიდან 5 ქულა აქვს ლაშა ფარხალავას ჯერჯერობით. გამყრელიძე შევიდა, ძალიან ლამაზი მოძრაობა. ყოჩარ გიორგი გამყრელიძეს ორი ქულა პირველი მისი. ატალია ორი სამქულიანი გააფუჭა, მაგრამ შესვლაზე რაც მან ძალიან კარგად იცის წინვალედ ითამაშა გამყრელიძემ. კარიმი წინვალე მოძრაობა, სტეპბექი და ძალიან ლამაზი ორი ქულა. 8-7 ანგარიში დინამო კვლავ წინ არის ერთი ქულით. არმია გამყრელიძე ბურთით. ჯგერენაია, შარაბიძე დაუშვა, შარაბიძემ ჩააგდო გიორგი შარაბიძემ, ყოჩარ ძალიან კარგი შეხვედრა წინა მატჩისგან განსხვავებით პირველ მეოთხედში ბურთები ვარდება. ძალიან მწირქულიანი პირველი მეოთხედი იყო წინა შეხვედრაში. ლაშა ფარხალავა მოპარა ბურთი ირაკლი კეიდიას, კვლავ ფარხალავა და ჯარიმა 40-ზე. ფარხალავა ესვი ჯარიმას. ჩააგდო ლაშა ფარხალავამ ჯარიმა 10-8 ანგარიში. მეორე აღარ ჩაუვარდა უკვე ლამარ კარიმი ბურთით. ლამარ კარიმი რომელსაც 5 ქულა აქვს. კეიდია ძალიან კარგი პასი 40-ზე პერიმეტრზე აიტანა, ჩიკვილაძე არ ესროლა, აჩვენა. კარიმი შეტევის დროის დასრულებამდე 6 წამი. კარიმი ძალიან ცუდი გადაწყვეტილება და არმია ბურთით. გამყრელიძე
საყვარელიძე სამკულიანის როლა იცის საყვარელიძემ გაუშვა ვერ ჩააგდო მართალია საყვარელიძე სამკულიანი ძალიან კარგად ეცვის მაგრამ ბოლო დროს რაღაც არ გამოსდის აშკარად არ მისდის ირაკლი საყვარელიძეს თამაში ჯარიმა ამასობაში გიორგი გამყრელიძე დაჯარიმდა პირველი პერსონალური შენიშვნა გიორგი გამყრელიძისთვის ჩიკვილაძე შემოიტანს გვერდი ხაზი ნაბურს ოლუიჩი და კარტერი შემოვიდა ეს ერთგვარი ალბათ ტაქტიკური გადაწყვეტილება იყო ირაკლი ხოსტარიას შესრულებით კარტერის არ დაყენება ძირითადში ძალიან კარგ პასს აკეთებდა ჩიკვილაძე მაგრამ ჩაუჭრეს მას ნახოთ ეხლა როგორ წარმართავს დინამო შეტევას კარიმი მე მგონი ცოტა უნდა იჩქაროს, იმიტომ რომ 5 წამი დარჩა შეტევის დასრულებამდე. ლამარ კარიმი შორიდან ესროლა, წინვალედ ითამაშა ლამარ კარიმმა. ძალიან რთული სამკულიანი და ძალიან შორი გიორგი გამყრელიძე ხელზე ეძდა მას, მაგრამ მაინც ჩააგდო ლამარ კარიმმა მერვე ქულა. მისი დღევანდელ შეხვედრაში უკვე თამაში დაწყებისთანავე აგროვებს კარიმი პირველივე მეოთხედში ქულებს. როგორც უკვე აღვნიშნეთ წინა შეხვედრისგან განსხვავებით ამ მატჩში ძალიან ბევრი ქულა. ლაშა პარყალავაც არ ჩამორჩება ლამარ კარიმს. ლაშა პარყალავაც 9 ქულა აქვს უკვე. წინა მატჩში 5 წუთი როცა იყო გასული პირველ მეოთხედში 6-2 იყო ანგარიში. მინდა აღვნიშნო. კეიდია სამკულიანი ეს აღარჩავარდა კარტერმა მოხსნა ჩიკვილაძე. ჯარიმა პარყალავაზე პირველი პერსონალური ლაშა პარყალავას. გერენაია დაისვენებდა ზიად ბაბიაშვილი შემოვა მოედანზე, რომელმაც წინა შეხვედრა ძალიან კარგად ითამაშა და ბრწყინვალედ გაისარჯა. მართლაც ლიდერის თვისებები გამოავლინა მან. ჩიკვილაძე. ვერ ჩააგდო ოლუიჩმა. ცოტა უცნაურადაც ესროლა ტრაექტორით წავიდა 7 ბურთი. არმიას დარჩა ბურთი 2 ქულას იგებს არმია ჯერჯერობით. გამყრელიძე. გაბიაშვილი. საყვარელიძე. ვაუ გამყრელიძე. შარაბიძე საშუალო ვერ ჩააგდო შარაბიძემ ჩიკვილაძე მოხსნა ბურთი. სწრაფი შეტევა 40-ზე კარტერს უნდა გადააწოდოს, მაგრამ ფარღალავა მიუხვდა მას გადაწყვეტილება და ჩაუჭრა გადაცემა. მაგრამ დინამოს რჩება მაინც ბურთი. ჯერჯერობით ერთი ცვლილება გამოიტანა კოტეტუგუშმა, შემოიყვანა ზვიად ბაბიაშვილი მხოლოდ და მხოლოდ ანატოლი ბოისა ბესო ლეჟავა შემოვლენ ალბათ სულ ცოტა ხანში მოედანზე. როგორც ხშირად ხდება ხოლმე. ჩიკვილაძე. წინვალე მოძრაობა. ლამაზი 2 ქულა ბექა ჩიკვილაძის შესრულებით და გაათანაბრა ანგარიში 13-13. საყვარელიძე ოლუიჩმა ჩაუჭრა გადაცემა კვლავ. აი რას თქვი, ბესიკ ლეჟავა ემზადება მოედანზე შემოსასვლელად. მისდა სამწუხაროდ პირველი მატჩის ანტი გმირი. ძალიან ცუდ დროს დაკარგა ბესომ ბურთი იმ შეხვედრაში, მაგრამ ისიც უნდა ვთქვათ, რომ ფეხი დაუცდა და თქვათ მისი ბრალიც არ იყო, პასიც არ იყო იდეალური. მაგრამ მეორე შეხვედრაში აინაზღაურა, მე მგონი ძალიან კარგი დაცვა ითამაშა იმ მატჩში. კარგად მეურვეობდა ბექა ჩიკვილაძეს ბესო ლეჟავა. აი სწორედ იგია ბურთით. კარგი პასი ფარღალავა სამკულიანი. ვერ ჩააგდო ბაბიაშვილის წინვალე მოხსნა, მაგრამ არ ჩაუვარდა 40-ზე კარიმი. შარაბიძემ ჩიკვილაძეს ბურთი გაუსწორა და დინამო გავიდა უკვე წინ 15-13 ანგარიში. დინამოს შემადგენლობაში 2 კალად ბურთს აქვს, ქულები 8 ქულა აქვს, კარიმ და 7 ჩიკვილაძეს. ლეჟავა. გამყრელიძე. ლეჟავა სამკულიანი გაუშვა, ბესო ლეჟავა ჩააგდო, წინვალედ ითამაშა. 16-15 პირველი სამკულიანი ბესო ლეჟავას შესრულებით. კარიმი. ჯარიმა
ცოტა უცნაური. მაგრამ ასე თუ ისე ვესოლეჯამ პირველი პერსონალური შენიშვნა მიიღო. ჩიკვილაძე. კარიმი. ლამარ კარიმი კვლავ შევიდა შარაბიძემ. დაარღვია წესები. ბოქსის ილეთით შეაჩერა მე მგონი ლამარ კარიმი. ორი ჯარიმა. 16-15 ანგარიში, რა თქმა უნდა, როგორც ველოდით, დაძაბული შეხვედრა და ბოლოსკენ გადაწყდება, აქ ყველაფერი დარწმუნებული ვარ. ჩააგდო კარიმა პირველი ჯარიმა ანგარიში გაათანაბრა 16-16. ძალიან შედეგიანი პირველი მეოთხედი. ბაბიაშვილი გამყრელიძე ლეჟავა ბაბიაშვილი კვლავ ფარღალავა გაუშვა სამქულიანი ლაშა ფარღალავა ჩააგდო წინვალებ თამაშობს დღეს ლაშა ფარღალავა 12 ქულა პირველ მეოთხედში უკვე ჩიკვილაძე 40-ზე სამქულიანი თუ პასუხა უპასუხა 19-19 ძალიან მაგარი თამაში. ალბათ ყველა ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებთ ამ მატჩში. დამსწრე საზოგადოებას და ვინც მაყურებლები ხართ მოკავათებული ტელეეკრანებთან. გამყრელიძე, შარაბიძე, ფარღალავა, არესროლა ამჯერად და ხელდიან გაუვარდა ბურთი. ჯარიმა. იყო ლაშა ფარღალავა დაჯარიმდა. მეორე პერსონალური ლაშა ფარღალავას და ანატოლი ბოისა შემოდის. ის ნაცვლად ხოლო კეიდია შემოვიდა. მილან ოლუიჩის მაგივრად და ზეზო ლილუაშვილი ემზადება დინამოს შემადგენლობაში. მოედანზე შემოსაზღვრად ახალგაზრდა კალათბურთელი. ახალია სერიაში მე მგონი პირველად დათამაშებს ირაკლი ხოშტარია ზეზო ლილუაშვილს. ლოგიკით ან ჩიკვილაძე უნდა შეცვალოს მან ან კარიმი. კარიმი ჯარიმებს ვერ ისვრის ჯერჯერობით მეორე ჯარიმა აცილა ზედიზედ. მესამე ჯარიმა აცილა ზედიზედ ლამარ კარიმა. ეს ძალიან იშვიათად ხდება. გამყრელიძე. ბოისა. ბაბიაშვილი. წინვალე პასი ლეჟავაზე და ბესოლეჟავმა ძალიან მარტივად დაასრულა. ეს შეტევა წინ გავიდა კვლავ არმია 21-19 5 გუნდური ჯარიმა აქვს უკვე ძალოვან გუნდს, ხოლო 3 გუნდური აქვს დინამოს. ლამარ კარიმი ძალიან კარგი მოთამაშეა, მაგრამ ხანდახან ზედმეტი მოსდის ხოლმე. სწორედ კარიმი დაისვენებს და ზეზო ლილუაშვილი, ჩემს მიერ ახსენები ახალგაზრდა კალათბურთელი ითამაშებს. მისთვის ალბათ დიდი გამოცდილება იქნება ასეთი დონის მატჩში მონაწილეობის მიღება. ჩიკვილაძე. წინვალე მოძრაობა, მაგრამ არ ჩაუვარდა 40-ზე მიბრძოლა ფარზე და მოუპოვა თავის გუნდს კიდევ ერთი შეტევის შანსი მეორე ფაზა უკვე შეტევისა ლილუაშვილი. 40-ზე. ჩიკვილაძე 8 წამი შეტევის დასრულებამდე. ლილუაშვილი სამქულიანი ვერ ჩააგდო. გამყრელიძე მოხდა ჯარიმა 40-ზე მესამე პერსონალური შენიშვნა. მილან ოლუიჩი ძალიან ხშირად ისვენებს და შემდეგ შემოდის მოედანზე. დღეს უკვე პირველ მეოთხედში 3 ჯერ თუ არ ვცდები მოუწია მას სადარეგოთა სკამიდან წამოდგომა ან პირიქით დაждდომა. საინტერესოა 40-ზე არ გაყავს ირაკლი ხოშტარიაც, კეიდია გაიყვანა, არა და 40-ზე 3 პერსონალური შენიშვნა აქვს უკვე. კლაიმენი ჩიკვილაძე გაიყვანა. წვნელის გააწყვეტილება. რაღაც გათვლა აქვს ალბათ ირაკლი ხოშტარიას. წივწივაძე, რომელიც შემოვიდა გამყრელიძის ნაცვლად პირველად გეონდელ შეხვედრაში.
ბექა წივწივაძე კვლავ ჯარიმა ლილუაშვილზე. არა, მე მგონი 40-ზე მიიღო კიდევ ერთი პერსონალური? მეოთხე პერსონალური 40-ს. ძალიან ცუდ შეხვედრას ატარებს გიორგი 40-ზე. იოსებ ლეჟავა, რომელმაც წინა შეხვედრა ძირითად ხუთეულში დაიწყო, ეხლა შემოვა სათადარიგოდას გამიდან. ლეჟავა ჩააგდო პირველი ჯარიმა ყოჩა. მეორე ჩააგდო ვესოლეჯავა 24-19 ანგარიში 5 ქულა სხვაობა. ლილუაშვილი გაუზეზვა ლილუაშვილი ბურთით. კარტერი რა თქმა უნდა კარტერი ესეთ გულს ყოველთვის ჩააგდებს. ელეგანტურად ესვის ეს კალბურთელი. 23-21. წივწივაძე. წესით ბოლომდე უნდა გაათამაშოს. ბოისა. ჯარიმა შეტევაში. შარაბიძე დაჯარიმდა. მეორე პერსონალური გიორგი შარაბიძეს. ლილუაშვილი, ლეჟავა. კარტერი. ფილკაიმენი. ანატოლი ბოისა მეხა მოჭი დავიზინეთ შეაჩერა. ფილკაიმენი ცოტა დაწყნარდეს, ახლა ორივე კალბურთელი ბუნებრივია. ორივე ჯარიმა თუ ჩაარგო კაიმენმა ანგარიში გათანაბრდება და შემდეგ არმიას ექნება 7.7 წამი იმისთვის რომ მოიგოს მეოთხედი. პირველი ჩააგდო კაიმენმა ძალიან კარგად ისვის ეს კალბურთელი. ეს კალბურთელი იმ მოთამაშეთა რიცხვს განეკუთვნება, რომლის გვარიც სხვანაირად წერია მატჩის წინა განაცხადში და გვარი სხვანაირად აწერია ზურგზე. ყაინენი აწერია, მაგრამ ყაიმენია. ეს კურიოზული ფაქტია. წივწივაძე ძალიან სწრაფად და წინვალე დაფარება. ჩამოიღო ჰაერიდან ბექა წივწივაძე, ეხლა ფილკაიმენმა სწორედ 23-23 წინვალე პირველი მეოთხედია, ძალიან მაგარი შეხვედრა, რეკლამა და დაბრუნეთ პირდაპირ ეთერში. განმეორებით ეს დაფარება რეკლამა ცოტა ხანში იქნება. წინვალე დაფარება იყო. აი არმიის გულშემატკივრები თქვენს ეკრანებზე, რომლებიც თავის გუნდს უწევენ მხარს, მოვიდნენ დღეს და გულშემატკივრობენ არმიას. დაიწყო მეორე მეოთხედი რეპორტაჟი ევროპაბეტს წარმოგიდგენთ, ხოლო გენერალური სპონსორი გახავთ ახალი Kia Cerato.
ხუთეულებს გეტყვით ბაბიაშვილი, ბოისა, წივწივაძე, შარაბიძე და ლეჟავა. ამასობაში დინამო უტევს. ძალიან რთული ბურთი ესროლა. ეხლა კლაიმენმა და არ ჩაუვარდა. კლაიმენი, ლილუაშვილი, ლეჟავა, ასევე კეიდია და კარტერი გახლავთ დინამოს ხუთეულში. პირველ მეოთხეს რაც შეეხება შვენიერი პროცენტული მაჩვენებელი ორივე გუნდს 57% დესვრის, არმია 61% დესვრის. დინამო სამქულიანი არ ჩავარდა, კარტერმა მოხსნა აქ ბურთი. გამორჩეული მოთამაშე ლაშა ფარღალავა 5-დან 4 ბურთი აქვს მაგ ჩაგდებული, ძალიან კარგად გამოიყურება. რაც შეეხება დინამოს გუნდიდან გამორჩეულ მოთამაშეს 3-დან 3 აქვს ლამარ კარიმს, წყინვალე მაჩვენებელი. კეიდია, კარტერი. ფეხში მოხდა ბურთი წივწივაძეს, ბურთი დინამოს. ცვლილება ლაშა ფარღალავა შემოვა და გიორგი გამყრელიძე. წუჩესონება აიღო დინამომ. ყოველად ხოშტარიას რაღაც კომბინაციის დახაზვა სურს. 3 წამია დარჩენილი და ალბათ ამიტომ აიღო წუჩესონება ხოშტარიამ. რაღაც კომბინაციას დახაზავს. იგი აი ზუსტად დინამოს სათადარიგოთა სკამი. არმიის გულშემატკივრის შეძახილები გვესმის ჩვენ. და სწორედ არმიის საკალათბურთო კლუბი. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ძალიან კარგი ატმოსფეროა სპორტ კომპლექს არენაში. არმიის გულშემატკივრებიც, დინამოს გულშემატკივრებიც, ნეიტრალური გულშემატკივრებიც არიან მრავლად დღეს. ბოისა, ბაბიაშვილი, ფარღალავა, შარაბიძე, გამყრელიძე, არმიის ხუთეული. კლაიმენი, კეიდია, კარტელი, ლეჟავა, ლილუაშვილი, დინამოს ხუთეული. 3 წამი დინამოს შეტევისთვის. ნახოთ, კლაიმენი. გამყრელიძე და ჯარიმა. ცვლილება მილანოლუიჩი და ლამარ კარიმი შემოვლენ ლილუაშვილის და კეიდიას ნაცვლად. შარაბიძე, ბოისა, გამყრელიძე, შარაბიძის ბლოკი, გამყრელიძე, ფარღალავა, კლავ გიორგი გამყრელიძე, შევიდა, ვერ ჩააგდო, გამყრელიძემ არ გაუმართლა, კარიმი, ჩააგდო ლამარ კარიმმა, ყოჩა, ენდუანი, ძალიან კარგი მოძრაობა ლამარ კარიმის შესრულებით, მეტოქესგან ტანით დაიცვა ბურთი და მოათავსა იგი კალაჩიდან ჯარიმით. ანგარიშის გათანაბრების საშუალება აქვს ლამარ კარიმს 26-25 ანგარიში. 4-დან 4 ბურთი აქვს ლამარ კარიმს ჩაგდებული. საინტერესო შეძახილება მის გულშემატკივრების მხრიდან. ამის მიუხედავად მაინც ჩააგდო ლამარ კარიმმა 26-26. გამყრელიძე. ბაბიაშვილი, სამქულიანი გაუშვა ზვიად ბაბიაშვილმა, ვერ ჩააგდო, ოლუიჩი თამაშობს წყინვალედ დაცვაში, მაგრამ ანატოლი ბოისა არანაკლებ წყინვალედ თამაშობს შეტევაში. ბოისა, ვაუ, გამყრელიძე, ძალიან ლამაზად ითამაშა, ვერ ჩააგდო, კიდე არ მისდის გიორგი გამყრელიძეს აშკარად. დღეს არ მისდის
თამაში მას. ცვლილება ბესოლეჟავა ბრუნდება. კარიმი ინვალე კომბინაცია ყოჩარ დინამოს ძალიან კარგი კომბინაცია და ორი ქულა გამყრელიძე ბაბიაშვილი ყოჩარ ვეტერანმა კალათბურთელმა და გუნდის კაპიტანმა ლამაზი მოძრაობით ჩააგდო ორი ქულა ვაიმენი ოლუიჩმა მოხსნა ბურთი გამყრელიძე სწრაფი შეტევა ბაბიაშვილი ყოჩა კიდევ ერთი ბრწყინვალე მოძრაობა ზურაბ ბაბიაშვილის შესრულებით 30-28 ანგარიში კარტერი ოლუიჩმა კიდევ ერთხელ ვერ დაიჭირა ბურთი ხელებში ხაზზე დადგა ფეხი და ბურთი არმიას გადაეცემა შანსი აქვს რომ გაზარდოს მან თავისი უპირატესობა ბეკა ჩიკვილაძე ბრუნდება პარკეტზე გამყრელიძე დაიწყეს თავის გუნდის შეტევას 6 წუთი და 10 წამი მატჩის პირველი ნახევრის დასრულებამდე 30-28 საქართველოს საფეხბურთო სუპერლიგის მეოთხედფინალის მესამე გადამწყვეტი მატჩი ლეჟავა სამქულიანი გაუშვა ბესოლეჟავა ვერ ჩააგდო არ წაუგვიდა ეხა კარგი ტრაექტორით არ წავიდა ბურთი და ამიტომაც ეთყობოდა უკვე რო არ ჩავარდებოდა ამ ტრაექტორიაზე ჩიკვილაძე თავად დააწყნარა და პოზიციური შეტევა ყაიმენი ყოჩა მოძრაობაში ულამაზესი მოძრაობა კარგად ჟღერს მოძრაობაში ულამაზესი მოძრაობა მაგრამ ახლა ასე მოხდა ზუსტად შარაბიძე პასი უნდა გააკეთოს მე მგონი გამყრელიძე უთი გაუვარდა ხელიდან შარაბიძე საშუალო ჩააგდო გიორგი შარაბიძე ჯარიმასაც ითხოვდა, მაგრამ არ დაფიქსირდა. დინამო უტევს. ვაიმენი კлау, ჩესეც ჩააგდო. ამ კალათბურთს მაჯა თუ გაუხურდა, მისი გაჩერება ძალიან რთულია. გამყრელიძე. ფარღალავა, შარაბიძე. დაკარგა ბურთი ჩიკვილაძე, სწრაფი შეტევა. ულამაზესი მოძრაობა ბექა ჩიკვილაძის თავზე გადაატარა გამყრელიძეს და ისე ჩააგდო ბურთი მეტი უკვე წინ გავიდა დინამო არმია ჯერჯერობით მეორე მეოთხედში არც თუ ისე კარგად გამოიყურება შეტევაში როგორც იცით ეს ორი გუნდი ბუნებრივი ერთმანეთს ეთამაშნენ რეგულარულ სეზონში და ერთ-ერთი დამთავრდა ანგარიში იმ სერიის პირველი მატჩი არმიამ მოიგო 191, ხოლო მეორე მატჩს რაც შეეხება ყაიმენის სამქულიანით 74-71 გაიმარჯვა დინამომ ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო ისიც. მაგრამ ახლა სულ სხვა ატმოსფეროა, სულ სხვა დონის შეხვედრაა, პლეი-ოფია და ამ მატჩიც ზონის ბედი. 34-32 შეგახსენებთ ანგარიში კოტე ტუღუში რომელიც პირველად არის თავის კარიერაში, სამწუხარო კარიერაში ასეთ თურქ მდგომარეობაში. პირველი წლის განმავლობაში მას არც თუ ისე ბევრი სანერვიულო ჰქონდა შედარებით რა თქმა უნდა ჩვენს ჩემპიონატში, იმიტომ რომ მისი გუნდი ყველას ჯერდა მინიმუმ 10 თავით. არ უნდა ეწყინოს მე მგონი არც ერთი გუნდის წარმომადგენელს და მწვრთნელს.
მაგრამ ისეთი ლეგიონერები ყავდა არმიას, რომ ძალიან რთული იყო მათი გაჩერება. ახლა ძალიან შთამბეჭდავი წყალბურთელები არიან არმიაში კვლავ წარმოდგენილი, ოღონდ უკვე ადგილობრივები. და ისინი ცდილობენ გაიკვლიონ გზა ჩემპიონობამდე. ნახოთ როგორ გამოუვათ მათ ეს ყველაფერი. დაიწყო დაინაუტის შემდეგ განახტა შეხვედრა გამყრელიძე, ფარღალავა, ბაბიაშვილი სამკულიანი ზვიად ბაბიაშვილის ვერ ჩააგდო. კლაიმენმა ითამაშა კარგად ეხა კარიმი. კლაიმენი კვლავ კარტერი საშუალო. კარგი საშუალო აქვს კიენ კარტერს, მაგრამ ვერ ჩააგდო ამჯერად. გამყრელიძე. წივწივაძე. გამყრელიძე. შარაბიძე და უაშორეთ ბურთი. წინვალე დაფარება ბექაჩიკვიაძის შესრულებით. დღეს ორი ისეთი დაფარება ვიხილეთ დინამოს შესრულებით, რომ არ ვიცი. შესაძლოა ერთი მომენტი სურვილიც კი დაუკარგეს არმიის წყალბურთელებს თამაშის ისე დააფარეს. კლაიმენმა ძალიან მაგრად დააფარა და ჩიკვიაძემ აქ საერთოდ წინვალე დაფარება. აი ნახოთ. არ მოერიდა ბექაჩიკვიაძე გიორგი შარაბიძეს. ძალიან მაგრად დააფარა. მიელები ჯერია, ხო ცოტა ხურდა რო გავი ერთხელ მაინც რო დააფარონ. წინა შეხვედრაში იმავე გიორგი შარაბიძის დაფარება გვახსოვს, ლამარ კარიმს გადამწყვეტ მომენტში რო დააფარა ბურთზე. კარგად თამაშა საერთოდ, როგორც უკვე თქვი, გიორგი შარაბიძემ ორი შეხვედრა ამ სერიის მეორე მატჩი საშიშროება იყო, რომ გმირიდან ანტიგმირი გამختارიყო, მაგრამ მინდა საბედნიეროდ მაინც ისე გამოვიდა, რომ მოიგო არმიამ ის შეხვედრა. ისაც არ უნდა ხავს ის მატჩი გეკითხეთ, რომ შარაბიძეს ჰქონდა 27 ქულა და 12 მოხსნა და იმ შეხვედრაში ბოლო ძირითადი დროის ბოლო მომენტში შარაბიძემ დაკარგა ბურთი, რის შემდეგაც გაათანა ბრანგარიში დინამომ, ხოლო საერთოდ ბოლო შეტევაში ვერ ჩააგდო ბურთი, რის შემდეგაც ოვერტაიმში გადავიდა თამაში და მოიგო უკვე არმიამ 2 ქულით. კარიმი, კარტერი, ოლუიჩი, კლაიმენი, ჩიკვილაძე, დინამოს ხუთეული, წივწივაძე, ფარღალავა, გამყრელიძე, საყვარელიძე, ჯგერენაია. არმიის ხუთეული. უტევს დინამო და იგებს 2 ქულას თან. კარიმი. ოლუიჩი. და ენდოვანით ჩააგდო ოლუიჩმა ბურთი. 36-22. ენდოვანით ჩააგდო მილან ოლუიჩმა ბურთი. ოლუიჩი ესვრი ჯარიმას. ვერ ჩააგდო, ვერ გამოიყენა ეს შესაძლებლობა მილან ოლუიჩმა. 36-22 ანგარიში. დინამო არის წინ. გამყრელიძე. ფარღალავა. საყვარელიძე. ფარღალავა. გამყრელიძე. სამკულიანი. 3-დან 0 ჩაგდებული ბურთი პერიმეტრიდან გიორგი გამყრელიძეს დღეს. ბურთი დარჩა არმიას, იმიტომ რომ კლაიმენს მოხვდა ბოლოს ფეხში. წივწივაძე. ფარღალავა შორის სამკულიანი ამოუვარდა. კარიმი. ჩიკვილაძე. კარიმი სრულიად მარტო. ვერ ჩააგდო. გამყრელიძე მოხსნა ბურთი საყვარელიძე. ოლუიჩმა დააფარა. ცოტა რაც კარგად ვერ შევიდა ირაკლი საყვარელიძე, ესეთი შთაბეჭდილება დამჭა, შეეშინდა ოლუიჩის. ოლუიჩი წინვალე დაფარებს საერთოდ, ზოგადად სამაგი დუბლიც მახსოვს მისი შესრულებით.
32 მოხსნა და 20 ქულა, მაგრამ ბექაჩიკულაძეა ძალიან კარგი. 38-32 კიდევ ერთი წუთი შესანება კოტეტუყუში შესრულებით. ლაშა პარყალავა უნდა დაწყნარდეს, ახლა ბუნებრივია, იმიტომ რომ შეიძლება ტექნიკური მიიღოს. კოტეტუყუში ყველანაირად ცდილობს, რომ მატჩი რაღაც კოლექტივები შეიტანოს, მაგრამ ჯერჯერობით არ გამოსდის. სუპერლიგის მატჩების ტრანსლაციას თავაზობს ტელეკომპანია აფხაზეთის ხმა, სუპერლიგის ინტერნეტ პარტნიორი გახავთ MyVideo.gi, საინფორმაციო მხარდაჭერი კი Allsport.gi, სუპერლიგის ოფიციალური ვებგვერდი Superliga.gi თავაზობს სუპერლიგის მატჩების პორტალს, ხოლო სუპერლიგის ოფიციალური ვებგვერდზე შეგიძლიათ და ამამწურავ სტატისტიკურ ინფორმაციას. რეპორტაჟს წარმოგიდგენთ ევროპაბეთი, კიდევ ერთხელ გეტყვით, მისი რეპორტაჟის გენერალური სპონსორი გახავთ ახალი Kia Cerato, ხოლო უძღვება მას თქვენთვის ირაკლი აბაშიძე. Otstat 18-32 თბილისის დინამო ჯერჯერობით ამარცხებს არმიას. თუ დინამომ დღეს მოიგო, შეხვდება ოლიმპს. თუ მოიგო არმია შეხვდება ოლიმპს, რა თქმა უნდა. ოქროს პასი აქვს ამ მატჩს ორივე გუნდისთვის. იმწივაძე, ბესო ლეჟავა, ლაშა ფარღალავა, გიორგი შარაბიძე, ანატოლი ბოისა. არმიის ხუთეული, ბეკა ჩიკვილაძე, ლამარ კარიმი, ქიან კარტერი, მილან ოლუიჩი, ფილ კრაიმენი, დინამოს ხუთეული. ხუთი კალათბურთელიდან 4 ლეგიონერია ხუთეულში. ახლა დინამოს შემადგენლობა შარაბიძე ბურთი ვერ შეიმაგრა, ხელში საბოლოო ჯამს მაინც დაიჭირა, მაგრამ ვერ ჩააგდო. უნდა გამოიყენოს შეტევები, თორე ესა ძალიან გაუჭირდება და ისიც მინდა აღვნიშნო, რომ მეორე-მეოთხეში პროცენტმა იკლო ძალიან. ოლუიჩი, კარტერი, 3 წამი, კარტერი, ვერ ჩააგდო, ფარყალავა მოხსნა, ბურთის სტრაფი შეტევა იქნება, ჯარიმა ბეკაჩიკვილაძეს. ორი გუნდური ჯარიმა, დინამოს 3 არმიას. 1 წუთი და 54 წამია. დარჩენილი უფრო აკურატულად თამაშობენ მეორე-მეოთხეში ორივე გუნდის კალათბურთელები. ფარღალავა, ბოისა, წივწივაძე, რომელიც ძალიან ცოტაზე ესურის. საერთოდ არ უსვია დღეს. ფარღალავა კვლავ. აი, წივწივაძის პირველი სროლა ვერ ჩააგდო ბეკა წივწივაძემ და აიმენმა მოხსნა. ბურთი მნიშვნელოვნად იკლო ჩაგდებული ბურთების პროცენტულმა მაჩვენებელმა არმიის მხრიდან. დინამოც ვერ წყვეტს ვარსკვლავებსიდან ამ მეოთხეში, მაგრამ ფაქტია რომ იგებს ჯერჯერობით. კარიმი, ოლუიჩი, ვერ ჩააგდო ვერც ოლუიჩმა, აი ამაზე ვლაპარაკობდი ზუსტად რამოდენიმე წუთის წინ. მე მგონი დინამო უფრო ყურადღებით თამაშობს მეორე-მეოთხეში. ამერიკელ კალათბურთელს და ასეთ გამოსცეს ჩემს ასეთ შეცდომა არ უნდა მოსდიოდეს სრულიად უაზრო გარბენი ლამარ კარიმის შესრულებით. ეხლა არმიამ ეს უნდა გამოიყენოს, მე მგონი და ელემენტარულად ერთი ბურთი მაინც უნდა ჩაუგდოს, ძალიან დიდი ხანია მას ბურთი არ ჩაუგდია. კეიდია შემოვიდა ოლუიჩის ნაცვლად და ლეჟავა შემოვიდა კარტერის ნაცვლად, ჩემთვის ცოტა უცნაური ცვლილებაა იმ მხრივ, რომ სიმაღლე იკლო ძალიან. აი ნახოთ, განმეორებით საინტერესო ეპიზოდი ძალიან. გაიარა კარიმა უბრალოდ ბურთით. ცოტა გავახალისა, კარგია. ბოისა, ფარღალავა, ლეჟავა, თავად შევიდა, წინვალე პასი და ვერ ჩააგდო შარაბიძემ, მაგრამ ორჯერ იმას ესრის. საინტერესოა დღეს გიორგი შარაბიძე იმდან არ იტვირთება როგორც პირველ მატჩში. ჩააგდო პირველი გიორგი შარაბიძემ 38-33. მეორე ჩააგდო. 4 ქულა სხვაობა.
35 წამი პირველი ნახევრის დასრულებამდე. ლეჟავა. კეიდია. უკაცრავად. ტექნიკური შარაბიძეს. კოტეტუხუშის უნდა დაწყანდეს, ხა მანაც არ მიიღოს ტექნიკური. აი თქვენს ეკრანზე კოტეტუხუში და ზაზა მაჩალაძე. შარაბიძე ძალიან გაცხარდა და ამიტომაც მიიღო ტექნიკური. მე მგონი აღარ არის რამდენი ლაპარაკი საჭირო, უნდა ისროლოს კლაიმენმა ტექნიკური და გვერდიდან უნდა შემოიტანოს დინამომ ბურთი. ძალიან ცუდად ესროლა კლაიმენმა. მეორე ჩააგდო. საყვარელიძე შემოდის შარაბიძის ნაცვლად. სწორი გადაწყვეტილება აბსოლუტურად შარაბიძე ცოტა ანერვიულებულია და ჯობია რომ მეორე ნახევრისთვის შემოინახოს კოტეტუხუშმა. კარიმი. ვაიმენი. ჩიკვილაძე. ვერ ჩააგდო ჩიკვილაძე. ბურთი რჩება დინამოს. ბურთი რჩება დინამოს, ჩიკვილაძემ შეუტია, ვერ ჩააგდო, მაგრამ ფარღალავას მოხდა ბოლოს ხელზე ბურთი და ისგან დატოვა მოენის ფარგლები. კარიმი. 4 წამი, 3 წამი, 2 წამი. საოცარი მოძრაობით ესროლა ლამარ კარიმმა ეხა. ტაბლოზე დრო მე მგონი მეტი უნდა იყოს. მახვილგონირული გადაწყვეტილება, მაგრამ არ გამოვიდა ვაშა პარკალავას. ძალიან საინტერესო მატჩი, წყინვალე უაღრესად დაძაბული 39-34 დინამო ჯერჯერობით უგებს ხუთქულას არმიას. შევისვენოთ კალბურთელებთან და სულ მალე დაბრუნდეთ პირდაპირ ეთერში დროებით.